მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. დაიწყო ახალი დღე. Და მინდა შემოგთავაზოთ უკვე ტრადიციულად დღევანდელი დღის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტების პროგნოზი ტაროს კარტიდან. ვნახოთ აბა რა იწყება თქვენთვის დღეს პოზიტიური, კარგი, აი წარმატებული თქვენთვის რა იწყება დღეს. აბა ვნახოთ. რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება? რისთვის უნდა მოემზადოთ? შეგახსენებთ, რომ ტარო ჩვენ გვეხმარება თავის ინფორმაციით, გვაფრთხილებს და ვინც არის გაფრთხილებული, ის შეიარაღებულია, ხო? მოდით, შევიარაღდეთ ჩვენც. ნახოთ, რა ინფორმაცია მოდის ტაროდან დღევანდელი დღის პროგნოზი. კარგი და ცუდი ასპექტები. რა იწყება დღეს? რა ურთიერთობები იწყება დღეს? რა მოვლენები იწყება ჩვენ ცხოვრებაში? რა სიტუაციები გველოდება? რისთვის უნდა ვიყოთ მზად? მოდით ვნახოთ აბა. ჯერ მოდით დღის განწყობისთვის ამოვიღოთ ერთი არკანი, ექსპრეს პასუხი დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ. რა პასუხს გვიმზადებს? ძალიან ისე მოკლე, სწრაფი პასუხი ლენორმანისგან. ვნახოთ აბა. ავშეხავ მონდომებით. და უცბად შევაჩერებ და ვნახოთ აბა ქვემოთ რა არკანია. რას გთავაზობთ დღევანდელი დღე თქვენ? აი მაგალითად პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში, თუ ზოგადად. მოდით ზოგადად გავაკეთოთ. ზოგადად, აი მთელი დღე, მთელი დღე როგორი იქნება თქვენთვის დღევანდელი დღე? ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და შეგახსენებთ, რომ ვინც ახლა მიყურებთ, ანუ ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს და შეხედავს, დიდი ალბათობით მისთვის არის, მასზე რეზონირდება. აბა მოემზადეთ ნებისმიერი პასუხისთვის, არც ერთმა პასუხმა არ შეგაშინოთ. რამდენადაც ეს იქნება თქვენთვის გაფრთხილება და ეს გაფრთხილება მიიღეთ თქვენთვის სათქვენოდ. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. აი მორჩა, ვაჩერებ ჩეხვას. ზოგადად დღევანდელი დღე როგორი იქნება თქვენთვის? შვენიერი, ნახეთ, მოულოდნელი სიხარული, სწრაფი წარმატება. ზოგადად, ეს არის ექსპრეს პასუხი, მთელი დღის, სწრაფი წარმატება, მოულოდნელი სიხარული, პირად ცხოვრებაში, სწრაფი წარმატება და მოსალოდნელი, აი დიდი თანხა, რაღაც აი ისეთი, რასაც არ ელოდებით. არა, დიდი თანხა არა, მაინცამაინც, მაგრამ აი იმდენი თანხა, რომ აი როიტყვენ ვაუ, რაღაც აი ისეთ ძალიან გაგეხარდეთ. შეიძლება აი როიტყვენ ხოლმე, აი ლატარიაში რომ მოიგებს ადამიანი რაღაცა მოულოდნელი რაღაცა თანხა. ანდა კიდევ არის ვარიანტი ასეთი, რომ კარიერაში წარმატებულად, რაღაცა წარმატებულად დაწყების გზა კარიერაში, კარიერული მიმართებით, ბიზნესში წარმატება, რაღაც აი დასაწყისი, რაღაც აი უკვე ეხლა ვერო ხედავთ თქვენ, ეხლა ვერო დაინახავთ რაღაცა წარმატებას. რაღაც ისეთი ნიუანსი, ისეთი ინფორმაცია, რომელიც აი შემდეგ ეს დაედება, როგორც საფუძველი შემდეგ ძალიან წარმატებულ შემოსავლიანობას, წარმატებას თქვენს, წარმატებულ აღმასვლას. მოგესმით, კარიერაში, ბიზნესში და რაც შეეხება პირად საკითხებში, ეს არის მშვიდობიანი, ძალიან კარგი დიალოგი, კარგი ბედნიერი შეხვედრა თქვენ საყვარელ ადამიანთან. თუ არ არის, ვთქვათ, ურთიერთობა, მაშინ გაიცნობთ ვიღაცას და ეს იქნება ძალიან კარგი დასაწყისი თქვენი ურთიერთობისთვის, თქვენ პირად საკითხებში, თქვენ პირადი ურთიერთობისთვის აი იმ პიროვნებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჯანმრთელობას, ჯანმრთელობის მხრივ, კარგი მკურნალობის, კარგი შედეგი, გამოჯანმრთელების პირი. ხო გესმით, აი ესეთი იმედიანი არკანი. ხო, რაც შეეხება სოციუმში თქვენს ყოფნას, მშვიდობიანი, ძალიან კარგი ჰარმონიზაცია სოციუმთან, საზოგადოების თქვენს მიმართ ძალიან კარგი ჰარმონიული ურთიერთობა,
და თქვენი ურთიერთობა ასეთივე ჰარმონიული, ურთიერთ დამოკიდებულება, მოკლედ გაგება საზოგადოებასთან, ადამიანებთან, კონტაქტური ურთიერთობა, ძალიან კარგი, ჰარმონიზირებული. აი ეს არგანი არის ესეთი. კარგით, ეხლა ვნახოთ, აბა შევხედოთ ტარო რაიდერით. როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენს პირად ცხოვრებაში, ვნახოთ აბა რა იწყება, რა მთავრდება, რა ახლდება, ასე ვთქვათ, შეიძლება ურთიერთობა განახლდეს და უშვათ, ან რა დიალოგი მოგელით პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგხსნით ყოველდღურად აი ესეთი სასარგებლო რჩევები. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო დიდი ალბათობით რეზონირდება მასზე, ვინც ახლა მიყურებს. ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის და უფრო მეტი ზუსტი ინფორმაციის მისაღებად გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინში, WhatsApp-ში ან Viber-ში. ტელეფონის ნომერს ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რაც პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ან როგორც გაფრთხილება, აი ესეთი ინფორმაცია იყოს თქვენთვის. აი ეს. პირადი საკითხები, დღევანდელი დღე. პირადი საკითხები. ნახოთ აბა, როგორ გამოიყურება დღევანდელი დღე და თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. პირადი ურთიერთობა დღეს როგორ აეწყობა, ან რა ურთიერთობა გელოდებათ, ან რა ურთიერთობა იწყება. ნახოთ აბა პირადი ურთიერთობა. დღემდე ყველაფერი კარგად მიდიოდა, მაგრამ მოხდება რაღაც ისეთი რა თქვენს ურთიერთობაში, რომ საგონებელში ჩაგაგდებთ, არ იცით როგორ მოიქცეთ, რა არჩევანი გააკეთოთ, იქით თუ აქეთ, დარჩეთ თუ არა ამ ურთიერთობაში, გახვიდეთ თუ არა, მოიშოროთ თუ არა ეს პიროვნება თავიდან. Ну რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს ნამდვილად ამ პიროვნებისგან, ამ პიროვნებამ შეიძლება თქოს თქვენგან წაიღო ენერგია, რაღაცა ენერგო ვამპირივით დგას აი ამ სიტუაციაში. თქვენ ჩახართ დაფიქრებული, დათრგუნული ამ პიროვნებასთან მიმართებაში. თქვენ ორივეს გაქვთ შანსები, ორივეს, რომ უკეთესი ვარიანტები მონახოთ თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ესე ერთმანეთი არ გაამწაროთ და ესე ერთმანეთი არ დათრგუნოთ და როიტყვენ აი ერთმანეთს ენერგია არ წაგლიჯოთ. გაქვთ ორივეს შანსები, რომ ახალი ცხოვრება დაიწყოთ ახალ პიროვნებასთან და რატო აკვლევინებთ ერთად თავს, ერთმანეთს თავს არ ვიცი, ვერ ხვდები. აი ნამდვილად, აი ჩანს კიდევაც თქვენი მოლოდინი, თქვენი მოლოდინი უკეთესი, უკეთესი მოლოდინი, უკეთესი ვარიანტი გელოდებათ. ნუ უნდა შეხედოთ თქვენს ამ ურთიერთობას, უნდა მოახდინოთ დროულად ან დარჩენა, ან გასვლა. დროულად უნდა გააკეთოთ ეს გადაწყვეტილება თქვენთვის, რომელიც უკეთესია. და იცით რა არის ეს ისეთი შეკითხვა, თქვენთვის, რომელიც უკეთესია. თქვენს თავს თუ შეეკითხებით, აუცილებლად იპოვით ამაზე პასუხს. აუცილებლად იქნება ამაზე პასუხი. რა უფრო უკეთესია, გასვლა თუ დარჩენა? ხომ გესმით? გასვლა თუ დარჩენა. უმეტეს შემთხვევაში ქალებს აქვთ ხოლმე პასუხი, რა თქმა უნდა, გასვლა. რატომ იცით? იმიტომ რომ ეს ურთიერთობა იმდენად ღლის ზოგ ქალბატონს და ვერ აღწევს თავს, იცით, და უკვე ფიქრობს, რომ მოდი გავიდე ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ არაფერი პერსპექტივა არ არის. უნდა გავიდე, მაგრამ ვერ გადის, იმიტომ რომ უყარს ეს პიროვნება. ვერ გადის, ვერ გადის. აი აქ უკვე თქვენს თავზე უნდა იმუშაოთ, კენაცვალი გესმით? თქვენ თავზე უნდა იმუშაოთ და უნდა მონახოთ თქვენს თავში
ის ძალები, ვერავინ ვერ დაგეხმარებათ, ვერც ტარო, ვერც ვერავინ, ვერც ვერანაირი ფსიქოლოგი, თუ თქვენ არ დაეხმარეთ თქვენს თავს, აი ამ გრძნობებიდან ამოსვლაში. როცა პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა არ არის პერსპექტიული, რაღაც ეჭიდებით ვერ გავიგე. რატო ცდილობთ, რომ რაღაცა მოხდეს, რაღაცა გაგრძელდეს, არ უნდა პიროვნებას თქვენთან ურთიერთობა. გაუშვით რა თავის გზაზე. აი ამ ურთიერთობაში თქვენს გაქვთ პერსპექტივა უკეთესი ვარიანტის და მასაც აქვს პერსპექტივა უკეთესი ვარიანტის. Ну აკვლევინებთ ერთმანეთს თავს, განთავისუფლდით, განთავისუფლდით და დაუსვით წერტილი. რა შეეხება ეს პირად საკითხებს დღევანდელი დღის და არა მარტო დღევანდელი დღის იყო ეს. ეს გამოჩნდა თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა და პერსპექტივაში როგორც უნდა მოიქცეთ. ხომ გესმით? როგორც უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობიდან გასვლა ან დარჩენა. დროულად გააკეთეთ გადაწყვეტილება, დროულად, დღესვე. დღესვე გააკეთეთ გადაწყვეტილება და დაუსვით წერტილი. შემდეგი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. დღევანდელი პროგნოზი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ნახოთ აბა. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აბა ნახოთ რას გთავაზობთ. დღევანდელი პროგნოზი დაროსგან. კარიერა, ბიზნესი. თქვენი კარიერით მაინც-მაინც კმაყოფილი არ ხართ და თითქმის შეიძლება ითქვას, რომ აი წარსულში რჩება უკვე და გრძნობთ, რომ უკვე აქედან არაფერი არ გამოვა. მაგრამ თქვენი დიდი მონდომება, თქვენი დიდი მონდომება, რასაც აღწევთ ამ ბიზნესში, შეიძლება ახლიდან დაიწყოთ და რაღაც ახალი ხედვა, ბევრი მოწინააღმდეგეები ყავთ თქვენ ბიზნესში. მიწახემე კარიერასთან დაკავშირებით ბევრი მოწინააღმდეგე და ამაცი იმარჯვეთ, ჩემო კარგო. შეიძლება ითქვას იმარჯვეთ. მართალია დიდი ძალისხმევა გჭირდებათ ამ პრობლემების დაძლევაში, მაგრამ მაინც თქვენი გაგაქვთ. ხო, რაც შეეხება ახლა თქვენს ემოციურ მდგომარეობას, რასაც იჩენთ თქვენ ამ ბიზნესთან და კარიერასთან დაკავშირებით. ზედმეტად ემოციური ხართ, ამიტომ ტარო თქვენ გირჩევთ, რომ ეს ემოციურობა უფრო პოზიტივისკენ შეცვალოთ, გესმით? იმიტომ რომ ემოციურობა თქვენ არ დაგეხმარებათ კარიერაში და ფინანსებში, როიტყვენ თქვენს წარმატებაში. რამდენადაც ემოციები აპკოლებს ყველანაირ წინსვლას, ყველანაირი სიკეთის შემოსვლას. ემოციები, ეს უარყოფითი ემოციები არის, უარყოფითი ემოციები რა მაქვს ხედულობაში, რომ ფიქრობთ რაღაც უფრო ცუდს, გესმით? ცუდისკენ არის მიდრეკილი თქვენი ფიქრები, რომ ვაი თუ არ გამოვიდეს, ვაი თუ აი ესე, ვაი თუ ესე მოხდეს, ვაი თუ არ გინდათ. დასახეთ მიზნები, დასახეთ მიზნები და გააგრძელეთ გზა მეტი პოზიტივით, მეტი წინდახედულ, უფრო მეტი რწმენით, უფრო მეტი რწმენით და აქ ჩანს თქვენი აღდგენა, აი ამ თქვენი რეანიმაცია, გაცოცხლება თქვენი ბიზნესის, თქვენი კარიერის და მიზნის მიღწევა. და თქვენ უნდა ცოტა ლოდინია საჭირო, აი, მაგრამ თქვენ მიზანს აუცილებლად მიაღწევთ. ნიადაგი არის მყარი. ნიადაგი არის მყარი და ამისთვის თქვენი მონდომებაც და შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაც ენერგიებიც გეხმარებიან თქვენ. შეიძლება ითქვას მაგიური ენერგიები თქვენს მხარეს არიან და გეხმარებიან, რომ ხელი შეგეწყოთ აი ამ საქმიანობაში. აი ესეთი იყო აი ეს თქვენი კარიერული ამბები. მესამე თქვენი ჯანმრთელობა, აბა ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, აბა დღეს და პროგნოზი ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა.
პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველები ხშირად მეკითხებიან, რომ პერსონალურად ტარო ასე ხანმოკლე იქნება, როგორც თქვენი ვიდეოებიო? Არა, შემოკარგო, რახან მოკლე. ზოგჯერ შეიძლება 1 საათზე მეტიც ვისაუბრო შემკითხველთან და მივაწოდო ინფორმაცია. პერსონალურად ტაროს გაშლა უფრო სხვა არის. ხო, რაც შეეხება ჯანმრთელობას. აბა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. შვენიერი, გადასარევი, აი ნახეთ, რაც გთავაზობთ დღევანდელი დღე. განკურნება, ჯანმრთელობა. აი. და აი ეს კიდევ შეიძლება იყოს საჩუქარი. საჩუქარი, როგორც აი კარგი ინფორმაცია, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით კარგი ინფორმაცია. შეგიძლიათ დასკრინოთ აი სამი არგანი დღევანდელი დღისთვის. და არ დაგავიწყდეთ ის პირველი არგანი, რაც ამოვიღეთ, ექსპრეს პასუხი, სულ პირველი. აი რომელიც იყო, აი ეს. აი ეს. ეს მართავს დღევანდელ დღეს თქვენთვის. ასე რომ რა პასუხიც არ ამოვიდა, ხო? რა პასუხიც მივიღეთ ჩვენ პირად ცხოვრებაში, კარიერაში, ჯანმრთელობაში და ახლა დაგვრჩა კიდე სოციუმი და საზოგადოება, ყველა ყველგან გეხმარებათ. გაცრავად. ყველგან გეხმარებათ აი ეს არგანი. გესმით? შეიძლება თქოს გზამკვლევი და თქვენი თანამდგომი. ყველგან გეხმარებათ აი ეს წარმატებული არგანი. რაც შეეხება ახლა თქვენს ურთიერთობას საზოგადოებასთან, სოციუმთან. დღევანდელ დღეს როგორი იქნება? დღევანდელ დღეს საზოგადოებასთან ურთიერთგაგება იქნება ძალიან ძალიან კარგი, ძალიან ემოციურ დონეზე, რაღაც ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი, ძალიან იმედიანი, საზოგადოების თანადგომა. და აგრეთვე თუ თქვენ გელოდებათ დღეს დიალოგი პიროვნებასთან ან კოლექტივთან ან უფროსთან სამსახურში, აი თქვენსკენ იქნება ყველაფერი წარმატებულად. თქვენ განკარგავთ თქვენ შკუაზე სიტუაციებს დღევანდელ დღეს. ეს თავისუფლად შეგიძლიათ თქვენ, რომ დღეს მოახდინოთ, რომ თქვენი ინტერესებით წარმართოთ რაღაცა სიტუაციები, დიალოგები. დიახ, აი ესეთია, აი ეს განსაკუთრებით, აი ეს არკანი არის ამის მაუწყებელი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ თქვენი ენერგია ჩანს დღეს და თქვენი მიზნები. რაღაცა ამბის დაწყება, რაღაცა ურთიერთობის დაწყებაც ჩანს დღეს. შეიძლება ახალი საქმის დაწყება, ახალი ურთიერთობების დაწყება, ეს უფრო, იმიტომ რომ შეგითხვა იყო ასეთი სოციუმთან ურთიერთობა. და კიდევ აქვე გაფრთხილების სახით, რომ ოცნებებს მოერიდოთ დღეს. ოცნებების დღე არ არის დღეს, იმიტომ რომ დღევანდელი დღეს ჩაფიქრებული ყველანაირი საქმე, ეს იქნება მხოლოდ საპნის ბუშტი, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება გასკდეს და გაქრეს. დღევანდელ დღეს ოცნებას არ გისურვებთ და არ გირჩევთ ტარო. აი ესეთი იყო დღევანდელი პროგნოზი ტაროსგან და ექსპრეს ინფორმაცია ლენორმანისგან. აი ეს დასკრინეთ შემოგევლე და შეინახეთ მთელი დღის, როგორც ექსპრეს პასუხი, დღევანდელი დღის გზამკვლევი, დღევანდელი დღის პროგნოზი, როგორც აი ყველაფერში გამართლება, ყველაფერში პოზიტიურობა. ხო, აი ასეთნაირად გაიშალა დღეს ტარო და ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზ ინფორმაციები, ექსპრეს პასუხები
და იღბლიანი კომბინაციები ტაროსგან, ლენორმანისგან და ასე შემდეგ. Арта გავიწყეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ, აუცილებელია მადლიერების გამოხატვა. Да, акве შეგახსენებთ ახლა უკვე პერსონალურად ტაროს გაშლაზე. Პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 WhatsApp-ში ან Viber-ში და მეკავშირდით, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პირადად თქვენთვის ონლაინში თქვენს თვალწინ ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.